პატარა ჭაობი მოცურავე ყვავილებით იყო დაფარული. კოღოები და სხვადასხვა მწერები მოხერხებულად ცურავდნენ წყლის ზედაპირზე. ჭაობის ბინადარი ბაყაყები ხან წყალში ჩაყვინთავდნენ გასაგრილებლად, ხან კი ჭაობის გარშემო მოკალათდებოდნენ ბალახებში და გაუთავებელ ყიჟინს იწყებდნენ. ერთ დღეს ბაყაყებმა გადაწყვიტეს ცოტა გაეხალისებინათ ერთფეროვანი ცხოვრება და შეჯიბრის მოწყობაზე შეთანხმდნენ. ჭაობთან ახლოს პატარა მთა ეგულებოდათ. მთა კი იყო პატარა, მაგრამ ბაყაყებისთვის უზარმაზარი და თვალუწვდენელი ჩანდა. მოდი შევეჯიბროთ ამ მთაზე ასვლაში. ვინც მის კენწერომდე მიაღწევს, გამარჯვებული ცის იყოსო. მოილაპარაკეს ბაყაყებმა. ბევრი მაყურებელი შეიკრიბა იმ დღეს. მეზობელი ჭაობებიდანაც მოვიდნენ ბაყაყების სეირის საყურებლად. და აი, შეჯიბრიც დაიწყო. მონაწილეებმა სწრაფად ისყუპეს თავისი ადგილებიდან. მიხტიან ბაყაყები თავგამეტებით, ხან ერთი ასწრებს, ხან მეორე. მაყურებლები ძალიან უიმედოდ უყურებდნენ ამ ჩანაფიქრს და არც მალავდნენ თავიანთ აზრებს. ეს პატარა ბაყაყები ამ ხელა მთაზე როგორ ავლენ? თანაგრძნობით იძახდნენ ერთნი. ოჰ, როგორ უჭირთ საცოდავებს, მოთქვამდნენ მეორენი. ესენი ვერასდროს ვერ ავლენ ამ მთის მწვერვალზე, დასცინოდნენ დაუფარავად. დაღლილი მორბენლები ამ ყველაფერს ისმენდნენ და თავისადმი შეცოდების გრძნობა უჩნდებოდათ. აი, უკვე ერთი მონაწილე გაეთიშა შეჯიბრებას. დაიღალა და ხელი ჩაიქნია გამარჯვებაზე. მართალი არიან სხვები. რატომ დავხარჯო ამდენი ძალა? მაინც არაფერი გამომივიდა. მთა ძალიან მაღალია. ვერავინ ვერ შეძლებს მის მწვერვალზე ასვლას. არ წყნარდებოდნენ მაყურებლები. ნელ-ნელა ერთმანეთის მიყოლებით ბაყაყები ჩერდებოდნენ და ეთიშებოდნენ შეჯიბრებას. მხოლოდ ერთი ბაყაყი ერთი წამითაც არ შეყოვნებულა. უკანაც არ მოუხედავს, ისე მიხტოდა მთის მწვერვალისკენ. ზოგჯერ ფეხი უსყლდებოდა, კენჭები ცვიოდა თათების ქვეშიდან, მაგრამ მაინც წინ მიიწევდა. ბოლოს ყველა ბაყაყი გაჩერდა და ამ ერთის შეუპოვრობას ადევნებდა თვალს. უკვე ძალიან მაღლა აძვრა პატარა მებრძოლი ბაყაყი. კარგი, გეყოფა დაბრუნდი, ეძახდნენ ქვევიდან. შენ ისედაც გაიმარჯვენ, უღარ წვალობ ამდენსო. მაგრამ ის მაინც მიიწევდა თავისი მიზნისკენ. ბოლოს როგორც იქნა მიაღწია მთის მწვერვალს და ამაყად გადაავლო თვალი გავლილ გზას. ეს როგორ მოახერხე? ეკითხებოდნენ გაკვირვებული მაყურებლები. პასუხის ნიშნად გამარჯვებული ბაყაყი მხოლოდ ბედნიერად იღიმებოდა. თურმე გამარჯვებული ბაყაყი ყრუ ყოფილა. მას არ ესმოდა მაყურებელთა შეძახილები, რომ გამარჯვება შეუძლებელია. ის ბოლომდე დარწმუნებული იყო თავის ძალებში და იმაში, რომ მიზნისთვის უნდა მიეღწია. სიტყვას ძალა აქვს. ზოგჯერ თანაგრძნობით ნათქვამმა სიტყვამაც კი შეიძლება გამარჯვების იმედი დაგიკარგოს.